მუშაობა დაიწყე 2020 წელს, 18 წელი არის რაც მუშაობ მე ფეროჟენერულ ქარხანაში მექანიკოსის პოზიციაზე. შენი ძირითადი სამუშაო და რაც არის მოვალეობა, ინფორმაციის მოგროვება არის დილას, როგორც კი მოვდივართ ბრიგადირებიდან, უმეზე მომუშავე პერსონალი ვინც არის, საძეინგლო პერსონალი ვინც არის. თუ რამე არის ავარიული შესაკეთებელი, ყველაფერს ამას ვამუშავებ, კოორდინაციას უწევთ მე ამ მოწვეულ ბრიგადებს. რაც შეიძლება უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი დროულად, ხარისხიანად, ისე რომ არ დავარღვიო ტექნიკა-უსაფრთხოების ნორმები. ვალ შენი რომელი გეგმიურ შეკეთებაში დგებ? თუ რამე არის ისეთი დაზიანებაც, მარე მოვიცოდეთ, მე სხვა რო არ გამოვჩეს თანაც. ფერო შენადოთა ქარხანაში მეურთე სამფრო არის ყველაზე დიდი სამფრო, რომელიც ყველაზე დიდ რაოდენობით ლითონს უშვებს და მე რომ ვარ ამ დიდი კოლექტივის წევრი, ჩემთვის ძალიან საამაყოა.